მოგესალმებით, მეგობრებო. ისევ კლასტერ ბრეიკია, ისევ მალდივებიდან. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ ვორკშოპს სამარა ჩვეულებრივი ადგილიდან, ნამდვილად ეს არის 64 დედამიწაზე. და დღეს გვაქვს მე7 დღე, დაგვრჩა 4 სრული დღე. და ეს არ მოგწონს, რომ დღეები გვაკლდება, მაგრამ რას ვიცავთ. ვცდილობთ, რომ შევირგოთ ყოველი წუთი და წამი, ძალიან არაჩვეულებრივი აქაურობა, ნამდვილად საოცარი სილამაზე არის და საოცარი ფერებია. და საოცარი ჰარმონია არის, ძალიან ბედნიერები ვართ ყველანი. და იქამდე რომ რაღაც ექსკურსიების დაგეგმას ვაპირებდი და საბოლოოდ ყველანი ჩამოყალიბდით იმაზე, რომ არ გვინდა რომ ამ ადგილს მოვწყდეთ. არ შეიძლება ჩავათ არ ექსკურსიები, მაგრამ იმდენად კარგად ვართ აქ, რომ არ გვინდა რომ დრო დავკარგოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ჩამოსულები ვართ აქ როგორც დასასვენებლად, ისე სამუშაოთ, ამიტომ გუშინად ჩავატარეთ სისტემური განლაგებები და ხვალ დაგვრჩა კიდევ ერთი სისტემური განლაგება და უკვე დანარჩენი დღეები გამოვიყენებ დასვენებისთვის. ზუსტად გუშინდელ სისტემურ განლაგებაში ქონდა მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება გადახლართვა მშობლის ბედთან და რატომ ხდება, რომ ადამიანი, რომელიც თავის პარტნიორს ეძებს, რეალურად არაცნობიერად რა თქმა უნდა ისეძებს და პოულობს თავის მშობელს და რანაირად ხდება, რომ პარტნიორი ხშირად რაღაცა თვალსაზრისით მშობლის როლის გამგრძელებელია და მისი შეიძლება ბედისწერის გამგრძელებელიც იყოს. და ამ თვალსაზრისით მინდა ამ გადახლართების მიზეზებზე გესაუბროთ, რაზეც თვითონ ჰელინგერი საუბრობდა. ეხა ეს უნდა წავიკითხო, იმიტომ რომ ამაზე პირად საკმაოდ ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს ოჯახში, რატომ იღებს ერთი ადამიანი მეორე ადამიანის ბედს, რატო ირეკლავს მის ბედს სარკისებრად, რასაც ჰელინგერი როგორც გითხარით გადახლართვას ეძახდა, რატო ეხლართება ოჯახის ერთი წევრი, როგორც წესი ეს არის შთამომავალი მისი წინაპრის ბედს და რაღაცა თვალსაზრისით იმეორებს მის ცხოვრებას. შეიძლება ზუსტად არ მოხდეს აქ, რა თქმა უნდა, copy-paste-ით გამეორება, მაგრამ საკმაოდ ცხადია ხოლმე ეს საერთო ხაზი ამ ორი ადამიანის ბედ შორის. რა დროს ხდება ეს? ეს არის მაშინ, როდესაც რა თქმა უნდა ოჯახში არის შვილის გარდაცვალება, მაგალითად გარდაცვლილი ბავშვის ბედი შეიძლება გაიზიაროს შემდგომში შთამომავლობაში ვიღაცამ. ეს შეიძლება იყოს მშობლის სიკვდილი, მაშინ როდესაც ბავშვი ახალგაზრდა და ითვლება 30 წლამდე. ეს შეიძლება იყოს მუცლის მოშლები, განსაკუთრებით თუ დიდი მუცელი არის, ეს შეიძლება იყოს აბორტები. ასევე თუ დედა გადაყვა მშობიარობას, ან ქონდა რთული მშობიარობა, როდესაც ოჯახში იყო ძალადობა, როდესაც ოჯახში იყო მკვლელობა, ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული გარემოება ითვლება. ომში მონაწილეობა, ასევე შეიძლება ომში მონაწილის ბედისწერა გაიზიაროს სხვა. უსამართლოდ მოპყრობა, მაგალითად უსამართლოდ მემკვიდრეობის წართმევა, ეს არის ჰელინგერის მიხედვით, შეგახსენებთ, მონობა გენოციდი ორივე მხრიდან, როგორც მოძალადის მხრიდან, ისე მსხვერპლის მხრიდან. გაძევება უარყოფა, თვითმკვლელობა, დაუძლურება რომელიღაცა ოჯახის წევრის, ციხე, უკანონო შვილები, განსაკუთრებით თუ დამალულია ასეთი ბავშვის არსებობა, ბანკროტები, ქონების დაკარგვა, გაშვილება, რომელიც ერთ-ერთ მძიმე ასევე გარემოებად ითვლება, ემიგრაცია, ინცესტი და ასე შემდეგ. ეს არის ძირითადი ჩამონათვალი, რომელიც ითვლება მძიმე ბედად, ეგრეთ წოდებული, ზუსტად ამ სიტყვებით მოიხსენიებს ჰელინგერიც ამას, და რომელთან ამ ბედთან გადახლართვასაც აკეთებს ხოლმე შემდგომი შთამომავლობა. აი, ერთზე მინდა ეხა დღეს რო გესაუბროთ, ეს არის აქ იყო საუბარი მძიმე მშობიარობაზე და ძალიან საინტერესოა, რომ როგორი მშობიარობა ჰქონდა დედას, ბავშვის ბედს დიდწილად განსაზღვრავს ხოლმე ეს მშობიარობა. მაგალითად, თუ მშობიარობა იყო მძიმე, ძალიან ხშირად ასეთ ადამიანს შეიძლება ქონდეს დანაშაულის გრძნობა იმისთვის, რომ ასეთ ფასად გაჩნდა ამ ქვეყნად და ამ ხელა ზიანი მიაყენა დედას. ეს განსაკუთრებით დამძიმებულია, რა თქმა უნდა, თუ გადაყვა მშობიარობას დედა, მაგრამ მანცხვანაირი გადახლართები შეიძლება იყოს კიდე. და ასევე ის მან პირველი გზა ცხოვრებაში გასასვლელად, ეს ამშობიარო გზები გაიარა მძიმე დიდი ხნის აი ამ ტრამვებით და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ მისი პარადიგმა და აზროვნება ცხოვრებაში არის, რომ ყველაფერი მოიპოვება მძიმე შრომით. ამიტომ ძალიან ხშირად ასეთ ადამიანებს აქვს საკმაოდ მძიმე ბედისწერა გარკვეულწილად. ანუ ვიღაცას რომ რაღაცა ერთი მცდელობით გამოუ, ამ ადამიანებს შეიძლება მეათე და მეთერთმეტე მცდელობაზე გამოუვიდეს. ვიღაცა რომ ღია კარებში შევა, ეს ადამიანი აუცილებლად კედელს დაეჯახება. აი და ხშირად ესეთი ჩივილია ხოლმე, რომ აი ყველაფერი სასწაული მე უნდა დამემართოს, ხო? ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე კავშირში მძიმე მშობიარობასთან, იმიტომ რომ ადამიანში თვით
თავისით ჯდება ესეთი შემზღუდავი რწმენა, რომ ყველაფერი ისევე მძიმედ უნდა მოვიპოვო ცხოვრებაში, როგორ მძიმედაც გავჩნდი. თუ მშობიარობა იყო განსაკუთრებულად მარტივი, თქვენ წარმოიდგენთ, არც ეს არ არის მაინდამაინც კარგი გარემოება, ამ დროს ხდება ასეთი რამ, რომ ბავშვმა პირველი გზა ძალიან მარტივად გაიარა, ამიტომ ცხოვრებაში როცა მას რაიმე ტიპის წინააღმდეგობა ხდება, ის ამ წინააღმდეგობის წინაშე გარკვეულწილად კაპიტულაციას ახდენს, მას უჭირს წინააღმდეგობების გადაძლევა და ესეთი ადამიანები აი უჩივიან იმას, რომ აი ვერ აღწევენ რაღაცებს ცხოვრებაში და ასე შემდეგ, უჭირთ მიზნის მიღწევა. აი ესეთი ხა რა ჩამოთვალე ეს გარემოებები? ყველა გარემოება გარკვეული სცენარებით წარიმართება ხოლმე შემდეგ ადამიანის ცხოვრებაში. და ამას ვეძახით სწორედ დამღებს და ამას სწორედ ვეძახით პროგრამირებას, რომელშიც ადამიანი არის. როგორ ხდება ამის მოხსნა? ამის მოხსნა რა თქმა უნდა ხდება სისტემური განლაგების დროსაც და ამის მოხსნა ხდება დამღების დროსაც. მთავარია, რომ მოხდეს სწორი დიაგნოსტირება, ვისთან მოხდა გადახლართვა, რა სცენართან მოხდა გადახლართვა და შემდეგ ადამიანმა გააცნობიეროს ეს, რომ ეს არ არის მისი ბედისწერა, რომ ან აიღო გარკვეული გარემოება, რომელიც შეიძლება არსებობდა ოჯახში ან მის ცხოვრებაში, ბავშვობაში, მაგრამ დღეს აღარ არსებობს და მას აღარ ჭირდება ამ სცენარით ცხოვრება. ეს საკმაოდ მარტივად ხდება ხოლმე, თუ ეს ყველაფერი სწორად და პროფესიონალად არის გაკეთებული. ასე რომ მოგიწოდებთ, რა თქმა უნდა, რომ შემოგვიერთდეთ ჩვენ კლასტერში, როგორც ტრენინგებზე, ბავშვების დამღები, არქეტიპები, ისევე განლაგებები. ჩვენ შემდეგი გასვლითი ტრენინგი გვექნება იტალიაში, ამის ინფორმაცია არის თანდართული კლასტერ ბრეიკის ვიდეოებში. ასე რომ შემოგვიერთდით, იფიქრეთ, ერთად დავისვენოთ და ერთად ვიმუშაოთ. მე კი დღეს გემშვიდობებით.